დეკემბრიდან ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტს ახალი მიმართულება ვენეცია დაემატა. ქუთაისიდან პირდაპირი სააერო გზით რომისა და მილანის შემდეგ იტალიის უკვე მესამე ქალაქში არის მოხვედრა შესაძლებელი. ევროპის ეკოლოგიურად ყველაზე მდგრადი ავიაკომპანია ვიზიარი რეისებს ვენეცია-ქუთაისი-ვენეციის მიმართულებით კვირაში ორი სიხშირით სამშაბათსა და შაბათს Airbus A321 ნეო ტიპის ხომალდით ასრულებს. ვენეციიდან პირველი რეისით ჩამოსულ მგზავრებს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ განსაკუთრებული დახვედრა მოუწყო. ღონისძიების ფარგლებში სტუმრებს საქართველოს აეროპორტების გაერთიანების გენერალური დირექტორი ლევან მოსეშვილი და იმერეთის დანიშნულების მართვის ორგანიზაციის ხელმძღვანელი მარი დევიძე მიესალმნენ. მგზავრებს აეროპორტების გაერთიანებისგან სიმბოლური საჩუქრები გადაეცათ. ახალი მიმართულების ამოქმედება კიდევ უფრო ზრდის ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის ხელმისაწვდომობას და აძლიერებს საქართველოს სააერო კავშირებს ევროპასთან. დღეს ჩვენს აეროპორტს ახალი მიმართულება ვენეცია დაემატა. წელს ეს არის მეორე ახალი მიმართულება ლიონის შემდეგ ჩვენი აეროპორტისთვის. ავიაკომპანია Wizz Air საქართველოს ავიაბაზარზე კვლავ ინარჩუნებს ლიდერის პოზიციას, რომელიც მოემსახურა 1,700,000-ზე მეტ მგზავრს და 3,900-ზე მეტ ფრენას. ავიაკომპანია Wizz Air-ის მიერ ახალი ავიარეისის დამატება იტალიის, კერძოდ ვენეციის მიმართულებით კიდევ უფრო აძლიერებს და ამყარებს ქუთაისის აეროპორტის როლს როგორც ერთ-ერთი საკვანძო და სტრატეგიული აეროპორტის საქართველოში. რაც შეგვეხება ჩვენ იმერეთის ტურიზმის სამსახურს, ჩვენ ამ შესაძლებლობას განვიხილავთ როგორც ახალ იმპულსს ტურიზმის განვითარების რა თქმა უნდა, გაჩნდება ახალი შესაძლებლობები, როგორც პროფესიული, ასევე საქმიანი, კულტურული ურთიერთობების დამყარებისთვის. ქუთაისის აეროპორტით საკმაოდ ხშირად ვსარგებლობთ, შეძლებისთაგვარად, ტურისტული მიზნებით ძირითადად და ძალიან კარგია, რომ ემატება ახალი მიმართულებები, ემატება ახალი ქალაქები, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მეტად კარგად ვიმოგზაუროთ, მეტად დავგეგმოთ უფრო საინტერესოდ ჩვენი მოგზაურობები და უფრო დროულად და კარგად მოვასწროთ ჩასვლა და გადასვლა. კარგი არის, სასიამოვნოა ვენეცია რო დაემატა და ვიმედოვნებთ, რომ მალე კიდე ბევრი სხვა ახალი რეისი დაგვემატება. ძალიან მოხარული ვარ ამ პირველი რეისით, მილანით დავდიოდი და მთელი ღამე ვათევდი იქ, რომ დილით გამოფრენილიყავი და წამოსულიყავი ოჯახში და მოვსიყვარულებოდი ოჯახს.